ეს 12 მუშაობს საგანგებო რეჟიმში, იმისთვის რომ თითოეულმა მოქალაქემ მიიღოს მყისიერი დახმარება. საგრძნობლად არის გაზრდილი ზარების რაოდენობა. ხშირად არის შემთხვევები, როდესაც მოგმართავენ კითხვებით, თუ როდის გაიხსნება ესა თუ ის რესტორანი, სავაჭრო ცენტრი, თქო მოსახლეობას, რომ არამიზნობრივად არ დარეკონ ამ დროს იმ მოქალაქეს, რომელსაც ნამდვილად სჭირდება დახმარება, არ ხმევენ 112-ში დარეკვის შანსს. ამ ვითარებაში ჩვენ ვმუშაობთ 24 საათიან რეჟიმში. ძალიან მენატრება ოჯახი, საყვარელი ადამიანი, მეგობრები, მაგრამ ძალას მაძლევს თითოეული გადარჩენილი სიცოცხლე. ჩვენ მზად ვართ, ვიყოთ ხალხის სამსახურში, უპასუხოთ ყველა გადაუდებელ ზარს და ამჯერა რომ დავამარცხებთ ამ მძიმე ვირუსს და ჩაუვირთ მში, გავაგრძელებთ ცხოვრებას.